ნაგვის ბუნკერში იქექება მოხუცი ბებო და რას ეძებს იქ? ოქროს, ბრილიანტს? არა. პურის ლუკმას ეძებს, რომ შიმშილისგან გული არ წაუვიდეს. დღეს მიუსაფარმა ძაღლმა მიასწრო ბუნკერთან მისვლა, ამიტომ გულნარა ბებომ შიერი დაიძინებს. მსოფლიოს არც ერთ ლექსიკონში არ მოიძებნება შესაბამისი სიტყვები, რომელიც მოხუცის იმ ტკივილს გადმოსცემს, რასაც ამ კადრებში ხედავთ. ეს არ არის ტირილი მხოლოდ სრემრებით, ეს არის სულის ტკივილი, უსასრულო ტკივილი. გულნარა ბებო უკვე მრავალი წელია ქალაქ გორში ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის წინ წვიმაში, ქარში, ყინვასა და გაუსაძლის სიცხეში ტაძარში შესულ ადამიანებს მოწყალებას თხოვს. დღის ბოლოს კი კაპიკებს ითვლის პურის და იაფფასიანი ძეხვის საყიდლად. მოწყალების მისაღებად გაწვდილი დამჭკნარი ხელი, შელახული თავმოყვარეობა და უსასრულო უიმედობა. ხორცის ღვეზელი 4 ლარი ღირს, ბებოს კი მხოლოდ 3 ლარი აქვს, ამიტომ ხორციან ღვეზელს დღესაც ვერ იყიდის. ისე ავიღე თავზე ხელი, აი იქ გელეხებში დავდივარ და ზღვის ნაჭამ საჭმელებს თევზებიდან ავკრეფავ, იქაც კი მეჩხმენიან დამნაგები. რო არ მიჭიდეს ზღვის ნაჭამ თევზების საჭმელს ავიღებ. საბრალო მოხუცს მთელ სხეულზე გამონაყარი აქვს, რომელიც ისე ეწვის და ეკავება, რომ სიმწრისგან ხორცებს იგრირს, მაგრამ მალამო მისთვის აუხდენელი ოცნებაა. აფთიაქში შესვლასაც კი ვერ ბედავს. ერთადერთი ადგილი, სადაც გულნარა ბებო თამამად ბედავს შესვლას, ეს უფლის სახლია. იცის, რომ იქიდან არავინ გამოაგდებს ისე, როგორც მაღაზიიდან, სადაც ნისია დითხოვა პური და არ მისცეს. მოხუცი მდუმარედ ლოცულობდა, მაგრამ სიტყვები სულაც არ იყო საჭირო იმის მისახვედრად, თუ რას თხოვდა უფალს. გგონიათ ბევრ რამეს ითხოვდა? არა. ქუჩის ძაღლივით რომ არ ამოხვდეს სული, მხოლოდ ამას ითხოვდა. მოხუცის ერთადერთი იმედი ტაძრის მსახურნი არიან. სასულიერო პირები შეძლებისდაგვარად ყოველთვის ცდილობენ გულნარას დახმარებას. ცა ცეცხლის ფრა დაელვარდა. ვგრძნობდი, რომ უფალი ამ დროს ძალიან ახლოს იყო ჩვენთან, ადამიანებთან, ჩვენ კი ვერ ვამჩნევდით მას. მერე კი უცებ ჩამობნელდა, დუმილმა დაისადგურა ქალაქში, დუმილი, რომელიც ხმამაღლა ყვიროდა. ეს იყო სულის ტკივილი, ის ტკივილი, რომელსაც ჰორიზონტი არ უჩანდა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.